დაფიქრდი ახლა ნინო და ჩვენ რუსთაველის თეატრში ერთად მოღვაწეობთ უკვე 20 წელიწადზე მეტია. ნამდვილად. ეგრეა. ცოტათი მეტი, ალბათ 1 წლით ადრე დავმეგობრდით. თუმცა ბევრად ადრე გავიცანით ერთმანეთი. აბათო გახსოვს. მე ფაქტს რა დამავისყე. ფაქტიურად შენი წინასწარმეტყველე ჩვენი მეგობრობა მაშინ. კი ბატონო. ეს ხდება შორეულ 80-იან წლებში. მე ჩემი მეუღლეს შემდეგ უკვე გია მატარაძე გავიცანი და გიამ გადაწყვიტა თავის უახლოეს მეგობრის ოჯახში მივეყვანე. ეს აღმოჩნდა ბატონი გია არსენიშვილი. მოგეხსენებათ? პროფესორი, ფიზიკა-მათემატიკოსი და შემდეგ უკვე სახელმწიფო მინისტრი და ასე შემდეგ. მაგრამ ჯერ მაშინ არ იყო. ის იყო მეცნიერებით დაკავებული. და მე უკვე ვიცოდი, რომ ამ ოჯახში მისი მეუღლე იყო ქალბატონი, ფანტასტიკური ქალბატონი ლენიკო სტურუა, დიდი რობერტ სტურუას და რა თქმა უნდა, ცოტა ღელავდი, იმიტომ რომ ეს ყოველთვის ამაღელებელია, მე მაშინ სტუდენტი ვიყავი თანაც, პატარა გოგონა და ესე ჯერ ერთი მის მეგობრების წრეში უნდა აღმოჩენილიყავი, გიასის, ჩემზე უფროსის, მოგეხსენება ბევრად და ამ ჩვენს ურთიერთობაზე უკვე დიდი ჭორები დადიოდა საქართველოს მასშტაბით, რომ ამ მსგავსი რამ მოხდა და მივედით არსენიშვილის ოჯახში. იქ იყო გოგონა, ჯერ სკოლის მოსწავლე. რომ არ მოგატყო. ძალიან სასიამოვნო იყო და საინტერესო მათთან ურთიერთობა, მაგრამ რაღაცა მე დამინტერესდი მაინც რასაკეთებდა ნინო. ნინოთი დამინტერესდი უფრო. ალბათ ასაკობრივად უფრო ახლოს რო იყო, ესეც იყო. საუბრის შემდეგ ავედი ნინოსთან, რომელიც იქ არ ვიცი რაღაც ხატავდა თუ არ ვცდები, რით იყო დაკავებული და ასე ვთქვათ გავეცანი. Ну, მე უკვე ვახსენე, მე ვიყავი სტუდენტი, ის ჯერ სკოლის მოსწავლე და მოგეხსენებათ ამ ასაკში ჩვენ ძალიან, როგორ გითხრათ, აი რა ცოტათი უფროსები ძალიან ძალიან დიდები გონია ხოლმე. და ხანდახან მე მახსოვს მაგასაკში დაახლოებით 40-მდე წარა 30 წელს გადაცილებული ქალბატონები უკვე ასაკოვნები მიმაჩდა და ესე რაღაც საუბარ შევყევით მე და ნინო და შემდეგ მე მას უთხარი რომ აი შენახავ მან გამიმხილა რომ უკვე გადაწყვეტილი ჰქონდა თეატრალურ ინსტიტუტში ჩაბარება და ამის შემდეგ მე უთხარი რომ შენ ჩააბარებ თეატრალურ ინსტიტუტში, გახდები მსახიობი, მოხვალ რუსთაველის თეატრში და ჩვენ დამეგობრდებით და ვიქნებით უახლოესი მეგობრები. და ამაზე თქვა ნინო მე ხა ზუსტად რომ ამოჩნდა რომ ეს ვიწინასწარმეტყველე. ნამდვილად ვიწინასწარმეტყველა, მაგრამ იმ წუთას რომ შევხედე, ვიფიქრე და ეს ქალი ხო არ გაგიშებულა. იმიტომ რომ ხო იცით, თვითონ კლასსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაგ პერიოდში და მარინა უკვე სტუდენტი იყო, თანაც მე-4 კურსის, თანაც გათხოვილი. Ну, ეს ყველაფერი ნიშნავდა ჩემთვის უკვე ძალიან ესეთ სერიოზულ ჩამოყალიბებულ პიროვნებას და მეჯერ არ ვიყავი ასეთი. მაგრამ ვიწინასწარმეტყველა ნამდვილად. მარინა, რამდენიმე ფილმში და კინოში გაქვს მონაწილეობა მიღებული. Ну, სცენაზე ნამდვილად არ გაკრეილია არც როლი და არც ტაში. მაგრამ გული ხომ არ წყდება, რომ შენი მონაცემის და შენი გარეგნობის ადამიანი კინოში ისე არ არის გამოყენებული, როგორც ეკუთვნის ჩემი აზრით. აი, ცით რა შეკმე, ჯერთი ვიტყვი იმას, რომ ნო, შენ კარგად იცი, მე კინო ძალიან მიყვარს, მაგრამ ამასენა თქვი სხვათა შორის და თვითონ მომეწონა ეს, რომ ეს ცნობილი ფრაზა ელისაბედ პირველის, ის ამბობს, რომ მე ინგლისზე ვარ დაქორწინებული. მე ვიტყოდე ეს, რომ მე თეატრზე ვარ დაქორწინებული. და კინო, ტელევიზია არის ჩემთვის სიყვარული გატაცება.
ეს არის მაინც უპირველესი, იცი ეს შეკარგად. რა შეეხება, ისიც კარგად იცი, რომ მართლაც 80-ე და 90-იან წლებში მე საკმაოდ ბევრ ფილმებში მივიღე მონაწილეობა. თუმცა ყოველთვის მქონდა რაღაც ჩემს გამო, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ მაგ პერიოდში მე აი რაღაცნაირი უცნაური კამერის შიში გამაჩნდა. ოი, არ ვიცოდი. არ მეთქვას არ არის კი მქონდა ნამდვილად ეხლა აღარ მაქვს და იქით მივდივარ ზუსტად აი ამიტომ არც უყო იცით რამდენი ფილმია იცით რამდენი ფილმები რომელიც არც მინახავს იმიტომ რომ მიმაჩნია რომ ეს არ მომეწონება რომ დღეს სხვანაირად გავაკეთებდი თუმცა ახლა როდესაც იქ 20 და 30 წლის გოგონა დღეს მეიმრულებს უკვე აღარ ვითამაშებდი რა თქმა უნდა მაგრამ მქონდა ეს რაღაც დაძაბულობა რომელიც ძალიან ხელში მიშლიდა ასე ვთქვა გახსნაში შემდეგ უკვე როდესაც რაღაცნაირად ეს გადავაგდე ეს შიში გავიხსენი კამერის ისე აღარ მეშინო და რაღაც კინოს თავის სპეციფიკა აქვს მოგეხსენება ის სპეციფიკა შენ უნდა ისწავლო რაც ну ზოგ შეიძლება ბუნებრივი დაბადებიდან აქვს მე ვფიქრობ რომ ეს დაბადებიდან უფრო სცენის მიმართ ქონდა სცენაზე ვიდრე ეკრანზე და აი როდესაც უკვე მოიხსენი ყველაფერი მე მოიხსენება 90-იანის შუა უკვე კინოს აღარ იღებდნენ საქართველოში წლების განმავლობაში. ამიტომ ის ჩემი თაობა, ну შენიც, ну ჩვენი თაობა, ასე ვთქვათ, იყო კინოს გარაშე დარჩენილი. ხო, დაიჩაგრა იმ თორემ. ძალიან დაიჩაგრეთ ამ ხრივ. ა ესეთი კითხვა მქონდა რომ თეატრში შენს გამორჩეულ პარტნიორად ვის დაასახელებო და მე რა ჩემდა უნებურად წამომივიდა მეორე შეკითხვა თუ კიდე ამასაც გაეცი პასუ თუ კიდე როგორ ჩემ გადაწყვიტა აი სხვათა შორის ამდენი წელი ჩვენ მეგობრობდა მე არასდროს მიკითხავ შენთვის შენ დაიბადე ესეთ ოჯახში ბაბუა იყო ცნობილი მხატვარი დიდი რობერტ სტურუა мама უკვე ვახსენეთ მეცნიერი პროფესორი შემდეგ სახელმწიფო მინისტრი და ბოლოს მივადექი ბიძა რომელიც სოფლიოში განთქმული რობერტ სტურუა გენიალურესი შესული ხუთეულში სოფლიო დიდი რეჟისორების და ძალიან ხშირად ადამიანებს აი ეს ოჯახის ასე ვთქვათ ესეთი ცნობილი და შემდგარი ადამიანები ხან ეხმარებიან ხო მაგრამ არის მეორე მომენტი ზოგჯერ ადამიანები პირიქით ვითრგუნებით ვითრგუნებიან ხო როდესაც გარშემო ესეთი მართლაც ბუმბერაზი ადამიანები არიან შენ საკუთარ ოჯახში აი შენ რა სიტყვი ამაზე ხო არ დაითრგუნე პირიქით და ხო არ შეგიშალა შენ ხელი აი ესეთი პიროვნებებმა შენ საკუთარ ოჯახში არა მე ასეთ ოჯახში დავიბადე და ჩვენ ოჯახში სტუმრებიც ასეთი დადიოდნენ ბატონო რეგალიებით სხვადასხვა სფეროში და მე არ ვიცოდი თუ არსებობდნენ სხვანაირი ოჯახები ეს იყო ჩემთვის ბუნებრივი და როცა თუნდაც იმას ვუყურებდი როცა ბაბუა ჩემი ხატავდა ერთი მეორეზე უკეთეს ნახატებს და მე გვერდზე ვეჯექი მე არ მეგონა რომ სხვისი ბაბუები ვერ ხატავდნენ ანუ ეს ჩემთვის არ ყოფილა უცნაური ეს ჩემი ბუნებრივი მდგომარეობა იყო ამიტომ ეს ვერაფრით ვერ დამთრგუნავდა არც ის მწყინდა როცა ვიღაცას ჩემ თავს გააცნობდნენ რომ ეს ამის შვილია ამის დიშვილია ამის შვილიშვილია და ასე შემდეგ ესეც ხო მიხვდი რატო ვიკითხე არიან ადამიანები ვისაც ეს პირიქით დააკომპლექსებს არ დავკომპლექსებული და გამოვლენაში უშლის ხო და ხელს არა მაგრამ მეც მაგას ხვდები მაგრამ აინტერესებდა შენ რა სიტყვაში რამაც საერთოდ არ ვარ კომპლექსების მიმართ მიდრეკილი ძალიან ბედნიერი და ლაღი ბავშვობა მქონდა, ძალიან თავისუფალი და ყველანაირად ფრთები მქონდა გაშლილი. ალბათ ამან გადამარჩინა უკვე იმ 90-იანებში, როდესაც 42 დღე ვთქვათ, არც ინათლე მქონდა, არც წყალი, არც არაფერი და მაინც არ ჩავარდი ისეთ დეპრესიაში, როგორც სხვა ჩემი მეგობრები და მეზობლები და ახლობლები. მაგრამ როდესაც მე უკვე მოვედი თეატრში და პირველად მომიწია რეპეტიცია ბატონ რობერტ სტურუასთან ანუ ჩემ გამზრდელ ბიძასთან რომელსაც სულ სხვა კუთხით ვიცნობდი და უცებ ბოდიში თუ არ ცდები ეს იყო პირველი სეჩუანელი კეთილი ადამიანი სადაც შენც თამაშობ თამაშობდი მეძავს
და რაღაცნაირად უცებ მივხვდი, რომ ისედაც რაღაც 22 წლის ვიყავი და ძალიან გამიჭირდა. Და თვითონაც გაუჭირდა და რაღაცებს მეუბნოდა და მე მივხვდა, რომ რას გელაპარაკები, ეს არაფერი არ გააკეთო და უპატიოს ნესი მეძავის როლი შევასრულე. ხოსოს გადასარევი. მე ნელ-ნელა იყო ბევრი დაძაბულობა, ბევრი სხვა თვისება დავინახე მასში, რომელიც როგორც დიშვილმა არ ვიცოდი და ეხლა უკვე რობიკოს რეპეტიცია არის ჩემთვის ყველაზე ბედნიერი დღე და ყველაზე ბედნიერი წუთები და საათები, იმიტომ რომ ასე ძალიან არსად არ ვივსები. ძალიან ბევრი საინტერესო როლიც გაქვს შესრულებული. ჩემი აზრით, ცხოვრებაც ძალიან საინტერესო ქონდა და გაქვს და გექნება. ერთფეროვნება შენთვის სრულიად უცხო რამეა. მაგრამ ხომ არ არის რამე ისეთი, ან როლი, ან ცხოვრებაში რაღაცა გადაწყვეტილება, ან რამე, რასაც ნან. ნინო, შენ კარგად იცი, მე შენ გადაწყვეტილებას დიდხანს ვიღებ ხოლმე, მოგეხსენება, ვერ ვფიქრობ ხოლმე, მაგრამ მიხოთ ამისა, რომ მივიღებ ამა თუ იმ გადაწყვეტილებას, ეს ერთი მომწონს ჩემთვისება, რომ არ ვიცი მე ამაზე რაღაც ტრაგედიების შექმნა, წლების განმავლობაში დარდი, არა, ჭრი რაღაცნაირად. იმიტომ რომ ბევრჯერ ყოფილა, ხა ჩვენ მოგეხსენება, არჩევანი არის ჩვენ ცხოვრებაში უმნიშვნელოვანესი და ყოველთვის ალბათ არ ვაკეთებთ სწორ არჩევანს, ხომ? იგივე ჩვენ პროფესიაში, ხომ? არის ხოლმე რაღაცა დაუშვათ ორი შემოთავაზება და ეს ყოველთვის ისეთი მომენტია, რომ აი როცა უფრო დაკავებული ხარ, თითქოს მაშინ არის ზუსტად ის შემოთავაზებებიც, ხო? განსაკუთრებით ეს ისე არის ხოლმე, რომ აი თეატრში რაღაცა პრემიერის წინა პერიოდში ბევრჯერ გქონია ამ სკავსი, რამ რო ამ დროს კინოში რაღაცას მთავაზობენ. ან ხანდახან უცხო ეთიდანაც კი იყო იცი ეს შენამბავი ეს ფაქტები ჩემ ცხოვრების და მე ყოველთვის თეატრის სასარგებლოდ ვამბობდი ვარს და მე ყოველთვის იმით ვიმშვიდებდი თავს, რომ შეიძლება ჩემი დასამშვიდებლო ხდებოდა, რომ რადგან არ მოხდა, ესე იგი არ უნდა მოხდარიყო. მე დამებადა ერთი შეკითხვა. ხა ეს არ იცის ფართო მასებმა, ასე თქვა, მე კარგად ვიცი, რომ შენ ბავშვობაში და ეხლაც ძალიან კარგად ხატავ და ხატავდი და რაღაც მომენტში აკადემიაშიც კი ფიქრობდი, იყო მომენტი ჩაბარებაზე თითქოს. არ ფიქრობდი, აუცილებლად ჩავაბარებდი და ზუსტად შენ როგორც ამბობ, მე ამას არ ვდარდობ. მე ბაბუაჩემი მამზადებდა აკადემიისთვის, მე გავიზარდე იმის ყურებით, თუ როგორ იხატება ნახატი და თან კარგი ნახატი. არაფერი არ მისწავლია. აი როგორც ლაპარაკი ვისწავლე, ისე ვისწავლე აი ეს ჯადოსნური ხატვის სამყარო ჩემდაუნებურად და არც მიფიქრია. კი, მსახიობობა, თეატრი მომწონდა, მაგრამ მე მაინც ფიქრობდი და ვხედავდი ჩემ თავს თეატრში მხატვრად. და ანუ არ ნანობ ამას. ნანობ იმას, რომ ძალიან მინდა ხოლმე რომ ვიყო თეატრის მხატვარი სიგიჟემდე. როგორც კი პიესა ნაწილდება, მე ჯერ ვიწყებ კოსტუმებზე, დეკორაციაზე, ამაზე ჩემთვის ფიქრს და მერე ვიწყებ ჩემ როლზე ფიქრს. ეს ავტომატურად მომდის, მაგრამ ბაბუა ჩემი რახან გარდაიცვალა, რაღაცნაირად დავობლდი და აი მოხდა ისე, რომ მის გარეშე უკვე აღარ მინდოდა. ეხლა მინდა დაგეცვა ესეთი შეკითხვა. შენ როგორ ფიქრობ დღეს? მსახიობისთვის მთავარი არის ჯილდო? დაუშვათ რაღაც ქართული ოსკარი, სიტყვაზე თუ ნამდვილი ოსკარი, თუ რაღაც თეატრალური საზოგადოების პრიზი, დურუჯი სიტყვაზე, ხო, ქართული პრიზები გვაქვს ცნობილი. თუ აი რომელიმე პროექტში ასე ვთქვათ, დიდი თანხის როგორ კი დიდ თანხას რომ გადაგიხდი, ან როგორ თქვა, მოგება მაგალითად, ხო, რაღაცა კოლოსალური თანხა რომ გადაგიხადონ, აი რა გირჩევნია, ის ჯილდოები თუ დიდი თანხა? პირდაპირ გეტყვი, რომ ჯილდო არ მაინტერესებს, იმიტომ რომ მსახიობის ჯილდო არის მაყურებლის ტაში, მე ასე მგონია. ოსკარი ძალიან მაგ კიდევაც ჩემმა ძმამ ჩამომიტანა საუკეთესო ის ოსკარი მაგ. შენ მე გადმომეცი მეც ოსკარი. მეც ჩამოგიტანე შენ საიდანღაც ოსკარი საუკეთესო მეგობრო. ორივეს გვაქვს. ხო.
ოსკარი კარგი რამეა, ნამდვილად და ყველა ჯილდო კარგია, უბრალოდ ეს ოსკარი ხო რაღაცნაირად ძალიან შაბლონურად ყველას ჩვენი ოცნება იმ მიუხედავად იმისა, რომ ასეთ ფილმში არც მოუხვედრილ ვარ არასდროს და რა ვიცი, ყველაფერი ხდება. მაგრამ რაც შეეხება დიდ თანხას, სიამოვნებით მოვიგებდი. იცი რა, მე რო ხა სიცრუის დეტექტორზე ვიჯდე, მე ნამდვილად არ ვიცი სწორი პასუხი ჩემი ქვეცნობიერის რა მირჩევნია. მაგრამ ვიტყოდი რომ მირჩევნია ოსკარი, რომელსაც მოაყოლებენ დიდ თანხას. გადასარევია, მე თანახმალ ვარ. ნახევარ ნახევარს. წავიდოდით მერე ვიმოგზაურე. ხო, ჩვენ მოგზაურებია. მოგზაურია, გოგოები ვართ და გამოვიყენებდით რაღაცა სწორად, მე ვფიქრობ. ვიღაცებსაც დაურიგებდით, ვისაც აუცილებლად ბინებსაც უყედით, გაჩნია ხარ რა თანხას. რა თანხა იქნებოდა. მარინა, მე მგონი უკვე საკმარისად ვილაპარაკეთ და ყველაფერი გაიგეს ხალხმა, რაც აინტერესებდა ჩვენ შესახებ. ხო და მე შევედი Facebook-ზე, Hot Sale-ის გვერდზე და ნახე და გადავამოწმე რომ საცურაო აუზზე არის ფასტა კლება. ჩვენ ხომ დავდივართ ხოლმე? დიახ. და იქნებ ეხლას გავიქცე. აი სხვათაშორის წელს არ ყოფილვარ და წელს არა. ყოველთვის ვიყენებ ამ საშუალებას Hot Sale-ისას და ძალიან კმაყოფილი და ბედნიერი ვარ და მაგ საშუალება აუზზე ვიარო ხშირად. აუზის გარდა ჩვენ ძალიან ხშირად სხვადასხვა სასტუმროებშიც დავდივართ, სწორედ იქ რასაც გვაწვდიან. საქართველო ძალიან ლამაზ და საინტერესო ქვეყანაა. არაფრის მეორეჯერ ნახვას არ მოგბეზდება ადამიანს და აი ესე დავდივართ ხოლმე ჩვენ დასასვენებლად Hot Sale-ის წალობით. დიდი მადლობა. დავდივართ და ვივლით. ნინო, მე ერთი საჩუქარი მაქვს შენთვის. როგორ მიყვარს საჩუქრები? იტალიელი დერმატოლოგების მიერ რეკომენდირებული ნომერ პირველი პიელ ნატურალსი. ბუნებრივ კოსმეტიკას აწარმოებს საქართველოში. პარაფინის გარეშე, პარაბუნების გარეშე, ვეგანური სილიკონების გარეშე. ყურძნის წიბწის დღის კრემი. ვაიმე, დროზე მითხარი, კიდე რა არის, ისე მაინტერესებს ვიჟდები. ყველაზე სენსიტიური ტიპის კანისთვის კლინიკური ტესტირების შედეგად უმაღლესი შეფასება აქვს მიღებული სა მილანში. დიახ, მილანში. მე მგონი ჩვენ ასე არ გამამთავრებთ საუბარს. არასდროს. არასდროს. ამიტომ ალბათ ამემშვიდობოთ ჯობს და დიდი მადლობა რომ დრო გამოგვიყავით, გვისმენთ. დიდი მადლობა რომ დაინტერესდით ჩვენი ამბებით, ჩვენი ტანდემით, ჩვენი თეატრში თუ სხვა სფეროში ცხოვრებით და მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.